იფანტება ნაგავი ჰაერში ეს წყალში იყრება შემდეგ ნაგვის წყალი რომელიც დუღილის შემდეგ მიიღება პირდაპირ უერთდება მდინარეს მოდის ძალიან ბევრი ფრინველი ისინი კვლავ ქალაქში ბრუნდებიან და გადააქვთ ძალიან ბევრი დაავადებები ნაგავსაყრელის მიმდებარედ არის საძოვრები ხორბალი მოყავთ და აქედან ვიღებთ საკვებ პროდუქტებს გარდა ამისა სუნი რომელმაც ჩვენამდე მოაღწია დასახლებულ პუნქტამდე ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა ხდებოდეს თუ კი ნაგავსაყრელი სწორად ფუნქციონირებს მე ვარ დედა და ეკოაქტივისტი ჩვენს ბავშვებს პატარა ასაკში დაუფიქსირდათ სასუნთქი გზების დაავადებები ცრუკრუპი ბრონხებთან და ფილტვებთან დაკავშირებული დაავადებები და მათ შორის ალერგიაც ეს პრობლემები როგორც აღმოჩნდა სხვებსაც აწუხებდათ დასახლებაში და ისეთ დონეზე მიდიოდნენ ბავშვები რომ საავადმყოფოში ხვდებოდნენ უკვე 2010 წლიდან ფუნქციონირებს ნაგავსაყრელი და ეს პრობლემები სწორედ აქედან დაიწყო დავუკავშირდით ერთმანეთს დასახლებები შევიკრიბეთ ასე შეიქმნა ჩვენი ჯგუფი გადავწყვიტეთ რომ ეს ყველაფერი გაგვეჩერებინა როგორღაც დიდი ლილო საინიციატივო ჯგუფში არ გვყავს იურისტი, თუმცა გამოვიყენეთ არასამთავრობოებთან ურთიერთობა, კომუნიკაცია დავამყარეთ და მივიღეთ შესაბამისი კონსულტაციები, რაც ძალიან გამოგვადგა. გამოვითხოვეთ სხვადასხვა საბუთები, ინტერნეტში არსებული საბუთები მაქსიმალურად მოვიძიეთ და შევისწავლეთ ნაგავსაყრელის ირგვლივ არსებული მდგომარეობა და აღმოვაჩინეთ, რომ ძალიან ბევრი დარღვევა არის და მთელი ამ წლების განმავლობაში დარღვევები მოწესრიგებისკენ არ მიდის პირიქით უარესდება. ჩვენ ძალიან გვინდა რომ თითოეულ ადამიანმა იცოდეს რომ გვაქვს გარემოს დაცვითი უფლებები რომლებიც შეგვიძლია ჩვენ მოვითხოვოთ და ეს აუცილებლად უნდა იყოს დაკმაყოფილებული სახელმწიფოს მიერ. გვინდა რომ დაიხუროს არსებული ნაგავსაყრელი, მოეწყოს ისე როგორც საჭირო არის ახალი ნაგავსაყრელი, ისე როგორც არის ევროპული სტანდარტები, საჭირო გახდა აქციის ჩატარება. მოვითხოვეთ რომ ჩვენთვის მოესმინათ. ქალაქის მერთან შეხვედრის შემდეგ ჩვენ მივიღეთ დაპირება რომ ისინ მოიძიებდნენ ადგილს სადაც შეძლებდნენ არსებული ნაგავსაყრელის გადატანას და ჩვენ ძალიან გვინდა რომ ეს უბრალოდ დაპირებად არ დარჩეს გვაქვს ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლება და ჩვენ შვილებს აქვთ რომ ჯანმრთელ გარემოში გაიზარდნენ ამის უფლება და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი შთამომავლობისთვის